Rejimis sahe alabarakda sisxlis samartlis 11 sakmemqvelobashi tsamebashi da araert mzime danashaulshi braldebuli da mshavrdebuli tavs udanashaulod michnevs. Megis Kardava Rustavis sikhidan politikur gzavnilebs artselebs da udanashaulobis dasamtkitseblad brzolas anonsebs. Tavdatsvis amministro samkhedro politsiis departamentis qopili uprosis ekstradireba 17 sektembers shetka is Ukrainashi 11 sektembers daagaves. Nasyonel მოძრაობის მთავრობის ერთ-ერთი ყველაზე სასტიკი სახე ქართული მართლმსაჯულების წინაშე წარდგება. ექვს საქმე ჯერ კიდევ განხილვის ეტაპზეა. ხუთზე გამამტყუნებელი განაჩენია გამოტანილი. მართველი პარტია მეგის ქარდავას სისტემური დანაშაულის სახით განიხილავს და ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკურ პასუხისმგებლობას ხედავს. სააკაშვილი ქარდავას საერთოდ ვეღარ იხსენებს იმის მიუხედავად, რომ ღირსების ორდენითაც ჰყავს დაჯილდოვებული. უკვე პატიმარ ქარდავაზე საუბარი აღარც სხვა ნაციონალებს სურთ. სამშობლოში იძულებით ჩამოყვანილი მეგის ქარდავა ციხიდან ყოფილ თანაგუნდელებს ემუქრება. რუსთავის მე-12 ციხიდან წამებისა და არაადამიანური მოპყრობისთვის გასამართლებული ქარდავა ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს პოლიტიკურ პროსტიტუციაში ადანაშაულებს და სახელმწიფოებრიობის მტრებად მოიხსენიებს. ქარდავა სააკაშვილის გუნდს ციხიდან უთვლის, რომ ჯერ ლაპარაკს არაპირებს, თუმცა თუ დუმილს დაარღვევს, ყველა გვარს დაასახელებს. Minda გამოვეხმაურო კორუმპირებულ გიგი უგულავას, საბჭოთა ადამიან მამუკა ხაზარაძეს და მათი კოლეგების ჩემთან მიმართებაში გაკეთებულ მორალურად გაღწრნილ და ცილისწამებლურ ანტისახელმწიფოებრივ განცხადებებს. Პოლიტიკური დევნის პროცესში თქვენთვის წაყენებულ ბრალდებებს მოტივად გაზდევდა კორუფცია, ანგარება. ჩემს წინააღმდეგ ასევე პოლიტიკური დევნის პროცესში წაყენებული ბრალდებების მოტივი კი იყო და მუდამ იქნება საქართველოს სახელმწიფო ინტერესები. Არავის წინააღმდეგ ჩვენების მიცემას არ ვაპირებ. Ამ სიამოვნებას ვერ მივანიჭებ პოლიტიკურ პროსტიტუტებსა და საქართველოს სახელმწიფოებრიობის მტრებს. ქართული ციხიდან წამებისა და არაადამიანური მოპყრობისთვის გასამართლებული სამხედრო პოლიციის ყოფილი მაღალჩინოსანი მის მიმართ პროცესუალური დარღვევების გამო წუხს უკრაინიდან ექსტრადირების შემდეგ პირველად საპატიმროშის ადვოკატმა მოინახულა. ირკვევა, რომ ქარდავა 11 სისხლის სამართლის საქმიდან თავს დამნაშავედ არც ერთში არ ცნობს და გასაჩივრებისთვის ემზადება. Ჩვენი შეფასებით საერთოდ არ დასტუდება წამება, რაც შეეხება იმას, თუ ვინმე თუ აწამა, ამასთან მეგის ქარდავას შემხელობა არ აქვს. ნაციონალურ მოძრაობაში მეგის ქარდავას ხმაურიან სისხლის სამართლის საქმეებზე საუბარი არ სურთ. პარტიიდან წასულებისთვის კი ქარდავა მათთვის აქტუალური არაა. ყველა ადამიანი, ვინც იყო გამორჩეულად ძალაუფლებაში ჩავარდნილი კბობის, ასე ვთქვათ, რეჟიმში, რომელიც არღვევდა, ასე ვთქვათ, ჩარჩოს, საკანონმდებლო ჩარჩოს, რა თქმა უნდა წარსდგეს ობიექტური მართლმსაჯულების წინაშე. ფიქრობ, რომ დღეს ეს თემა არ არის საერთოდ ვინმესთვის აქტუალური? მართველი გუნდისთვის ნაციონალური მოძრაობის მხრიდან მეგის ქარდავასგან გამიჯნა პოლიტიკური პასუხისმგებლობისგან გაქცევა. ქართული ოცნების ლიდერები ამბობენ, რომ ყოფილი ძალოვანის მიერ ჩადენილი დანაშაულების სისტემურია და მათზე პასუხისმგებლობა სააკაშვილის პარტიამ უნდა აიღოს. Მეგის ქარდავა არის ნაცმოძრაობის სახე. ნაცმოძრაობა მთლიანად არის კოლექტიური მეგის ქარდავა. პასუხისმგებლობას ისინი ბუნებრივია ვერ გაექცევიან. ძალიან შეშინებულია კონკრეტულად მიხეილ სააკაშვილის სხვა ლიდერები არიან შეშინებული იმის გამო, რომ მეგის ქარდავას აქვს ძალიან ბევრი ინფორმაცია. ნახოთ რა იქნება. ჩვენ ვიცით, რომ მეგის ქარდავა იყო მხოლოდ და მხოლოდ შემსრულებელი. დამკვეთები იყვნენ, რა თქმა უნდა, სააკაშვილი და მისი რეჟიმი. როდესაც შენი ჩინოვნიკი ასეთი ჯალათი ყავდა, ბუნებრივია ეხა უნდა აიღო პასუხისმგებლობა, მაგრამ ესე უკვე დაიწყეს ამათმა, რომ ჩვენ არ ვიცით ცნობთ აი ამ ღირებულებებთან და აი ამ ადამიანებთან გვაქვს საქმე და ამას ხედავს კარგად ჩვენი მოსახლეობა. სამხედრო პოლიციისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი მაღალჩინოსანი ხელისუფლების, ყოფილი ხელისუფლებისა და სასამართლოს წინააღმდეგ ბრძოლას აანონსებს. ყოფილ თანაგუნდელებზე განაწყვეტებულ მეგის ქარდავას ჯერ არაფერი უთქვამს მიხეილ სააკაშვილზე, რომელმაც მასთან რაიმე შემხებლობა და ნაცნობობა კატეგორიულად უარყო. მეგის ქარდავას მიმართ ქართულმა სასამართლომ 5 გამამტყუნებელი განაჩენი უკვე გამოიტანა. 6 სისხლის სამართლის საქმის განხილვა გრძელდება.